Batone boda batone bo, zuirpaso stumre bo, mogesalme bit, ketili kost kweni mobrzane ba, tbilisis abreshumis forumze. Drevandeli forumi, misi uric inamorbedi forumis armatebis gamodzahilia, moharuli var rom sakartvelo ganagrdzob saset mnishnolovan ghonizdiebis maspinzlobas, dres chuen, stumrat qavs, 2000-ze meti delegati soplios 60-ze meti kveqnidan. Ისტორიულად საქართველო ძალზედ მნიშვნელოვან როლს ასრულებდა აბრეშუმის გზის განვითარებაში. თანამედროვე ეკონომიკური ინტეგრაციის და გლობალის პირობებში, როდესაც უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკურ განვითარებას, ახალი აბრეშუმის გზის კონცეფცია და მასში მონაწილეობა ჩვენთვის კიდევ უფრო მეტი პრიორიტეტი და საამაყოა. აღსანიშნავია, რომ საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც გამოეხმაურა ჩინეთის პრეზიდენტის ში ჯინპინის ინიციატივას ერთი სარტყელი ერთი გზის შესახებ. ეს ინიციატივა ახალი სავაჭრო სატრანსპორტო დერეფნების შექმნასა და არსებულის გაუმჯობესების თაობაზეა, რომელიც ეფუძნება ქვეყნებს შორის ურთიერთმომგებიანი თანამშრომლობის პრინციპებს და მისი მიზანია ჩინეთსა და პროექტის მხარდამჭერ ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების ხელშეწყობა. საქართველომ ხარი დაუჭირა აღნიშნულ ინიციატივას და უკვე 2015 წელს თანამშრომლობის შესახებ შესაბამისი მემორანდუმიც გააფორმა ჩინეთის მხარესთან, რამაც ახალი ბიძგი მისცა საქართველოს და ჩინეთს შორის ურთიერთობების, ეკონომიკური ურთიერთობების განღრმავებას და რამაც უკვე თავისი შედეგით გამოიღო, დღეს საქართველოს და ჩინეთის რესპუბლიკას შორის გაფორმებულია თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება. თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი აზიასა და ევროპას შორის კავშირების გაღრმავების მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა. აღნიშნული ფორუმი არის ეფექტიანი პლატფორმა, სადაც აბრეშუმის გზის ინიციატივის ქვეყნების, საერთაშორისო ორგანიზაციების, კერძო სექტორის წარმომადგენლები განიხილავენ რეგიონში არსებულ ეკონომიკურ გამოწვევებს, მათი გადაჭრის გზებს და უზიარებენ ერთმანეთს გამოცდილებას. დღევანდელი ფორუმი ყურაცხაგებად გამახვილებს ყურადღებას მნიშვნელოვან მიმართულებებზე, რომლებიც ახალი აბრეშუმი გზის კონცეფციის ეფექტიანი რეალიზაციის საფუძველია. რა თქმა უნდა, განხილვა იქნება ტრანსპორტი, თანამედროვე ტექნოლოგიები, საერთაშორისო ვაჭრობა და ეს ყველაფერი კიდევ უფრო გააძლიერებს და ხელშეუწყობს ჩვენს ქვეყნებს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის გაძლიერებას.